თავი მე-14. ისე მოხდა, რომ შაბათს ფარისეველთა ერთ-ერთ მთავართან მივიდა პურის საჭმელად. ისინი კი უთვალთვალებდნენ. და ახა, მის წინაშე ერთი წყალმანკით დაავადებული კაცი წარსდგა. ჰკითხა იესო მრჯულის მცოდნეებსა და ფარისევლებს. შეიძლება თუ არა განკურნება შაბათს? ისინი დუმდნენ. მაშინ შეეხო მას, განკურნა და გაუშვა. მათ კი უთხრა: რომელიმე თქვენგანს ვირიან ხარი ჭაში რომ ჩაუვარდეს, განა მაშინდე არ მოიყვანს შაბათ დღეს? და ვერ შეძლეს ამაზე პასუხის გაცემა. როცა დაინახა, რომ საპატიო ადგილებს ირჩევდნენ მოწვეულნი, უთხრა მათ იგავი: თუ ვინმე ქორწილში მიგიწვევს, ნუ დაჯდები წინა ადგილზე, რადგან შეიძლება შენზე უფრო საპატიო სხვა ჰყავდეს მოწვეული. რომ არ მოვიდეს შენი და მისი მასპინძელი და გითხრას: დაუთმი ამას ადგილი, მაშინ შერცხვენილს ბოლო ადგილის დაკავება მოგიწევს. როცა მიგიწვევენ, მიდი და ბოლო ადგილზე დაჯექი, რომ მოვიდეს შენი მასპინძელი და გითხრას: მეგობარო, უფრო საპატიო ადგილზე გადაბრძანდიო, მაშინ მეტი პატივი დაგედება ყოველი თანამეინახის წინაშე, რადგან ყველა, ვინც თავს დაიმაღლებს, დამდაბლდება, და ვინც თავს დაიმდაბლებს, ამაღლდება. თავის მასპინძელსაც უთხრა: როდესაც სადილს ან ვახშამს გამართავ, ნუ მოიწვევ შენს მეგობრებს, ნურთ შენს ძმებს, ნურთ შენს ნათესავებს, ნურთ მდიდარ მეზობლებს, რათა მერე იმათაც არ მიგიწვიონ და სამაგიერო არ მიიღო. არამედ ხიც რომ გამართავ, გლახაკნი, ხეიბრები, კოჭლები და ბრმები მოიწვიე. ნეტარი იქნები, რადგან მათ არაფერი აქვთ, სანაცვლოდ რომ მოგისხონ. ამიტომ მართალთა აღდგომ ისას მოგესხვება. ეს რომ გაიგონა, ერთმა სტუმარმა უთხრა მას: ნეტარია, ვინც ღმერთის სამეფოში ჭამს პურს. მან კი უთხრა: ერთმა კაცმა დიდი ვახშამი გამართა და ბევრი მიიწვია. სერობის დრომ რომ მოაწია, მონა გაგზავნა, რათა წვეულთათვის ეთქვა: მობრძანდით, ყველაფერი მზად არისო. ყველა ერთიანად დაიწყო მობოდიშება. ერთმა თქვა: ყანა ვიყიდე და მის სანახავად უნდა წავიდე, გთხოვ მაპატიოო. მეორემ უთხრა: ხუთი უღელი ხარი ვიყიდე და მათ გამოსაცდელად უნდა წავიდე, გთხოვ მაპატიოო. მესამემ უთხრა: ცოლი შევირთე და ამის გამო არ შემიძლიაო მოსვლა. დაბრუნდა მონა და აუწყა ეს თავის ბატონს. განრისხდა მაშინ მასპინძელი და უთხრა თავის მონას: სასწრაფოდ გადი ქალაქის ქუჩებსა და შესახვევებში და გლახაკნი, ხეიბრები, ბრმები და კოჭლები მომიყვანე. უთხრა მონა: ბატონო, რაც ბრძანი აღსრულებულია, მაგრამ კიდევ დარჩა ადგილი. უთხრა ბატონმა მონას: გადი გზებზე და ორღობეებში. დაიყოლია ისინი, რომ მოვიდნენ და აივსოს ჩემი სახლი. რადგან გეუბნებით, ვერავინ იმ წვეულ კაცთაგან ვერ იგემებს ჩემს ვახშამს. დიდძალი ხალხი მიყვებოდა უკან. მიუბრუნდა და უთხრა: თუ ვინმე მოდის ჩემთან და არ მოიძულებს თავის მამას და დედას, ცოლსა და შვილებს, ძმებსა და დებს, საკუთარ თავსაც კი, იგი ვერ გახდება ჩემი მოწაფე. ვინც თავის ჯვარს არ იტვირთავს და ისე არ გამომყვება, ჩემი მოწაფე ვერ გახდება. რადგან რომელიმე თქვენგანმა რომ კოშკის აშენება მოინდომოს, განა თავდაპირველად არ დაჯდება და არიანგარიშებს იმფას, რაც მის დასამთავრებლად იქნება საჭირო. ვინაიდან საძირკველს თუ ჩაყრის, მაგრამ ვერ დაამთავრებს, ყველა, ვინც დაინახავს, დაციდვას დაუწყებს. იტყვიან: ამ კაცმა შენება დაიწყო და ვეღარ დაამთავრაო. ან რომელი მეფე გამოვა მეორე მეფის წინააღმდეგ საომრად, თუ მანამდე არ დაჯდა და მოითათბირა, შეძლებს კი 10,000-ით შეებას 20,000 მომხდურს. თუ არადა, ელჩებს გაუგზავნის, ვიდრე ჯერ კიდევ შორს არის მომხდური და ზავს სთხოვს. ასევე, ვერც ერთი თქვენგანი ვერ შეძლებს ჩემს მოწაფედ ყოფნას, თუ უარს არ იტყვის ყველაფერზე, რაც გააჩნია. მარილი კარგია, მაგრამ თუ მარილმა გემო დაკარგა,
რიღათი დამარილდეს. Არც მიწისთვის გამოდგება, არც ნაკელისთვის, ამიტომ გადაყრია. Ვისაც ყური აქვს სასმენად, ისმინოს.